არც არავინ არ შეუწუხებია, არაფერი, განათლებული კაცია და არავის შეწუხება მას არ მოუწევს და დიდი მადლობა, რომ ჩვენ ერთი კუთხის ხალხი ვართ და აი კაცურად გეუბნები და ყველა მისით, რომ დღეს დირექტორს ვეკითხები, კაცო, ისე მაინც გეთქვა, სენაკელი კაცი თუ იყო მეთქი. მოდი, ერთი რომელიც გინდა, ის აიღე. ეს არ არის მარტივი. მერე ქალები არ დაყვნენ იქ გასასვლელში. რომ მარი, მოდი. მომეცი, დიდი მადლობა, დაბრძანდით. გამოაცხადე ვინ არის? მერთო, მოემზადეთ. მეც არ ვიცი მართლა რა ხდება. ქეთევან ხერკელაძე. აი, ახლა შეიძლება კაცმა მართლა იფიქროს, რომ რა ხდება. არც დამიდია, არც დამიწერია, არც დამიდია. რო არ მეგონო, კარგად ნახე. ქეთევან. ქეთევან ხერკელაძე. ქეთევან. ქეთევან. შენ სადაც იმუშავე დღემდე, აი ეს თანხა არ მიგიღია, რაც აქ არის თანხა. ეს არის შენი ნამუშევარი, ამასაც წვალება ხო უნდოდა. აი ეს თანხა არის შენი მოგებული. ბრავო. ახლა ბურთი მიეცი, ბურთი ჭირდება თუ იცა დამავიწყდა სახელი. დაჩის უნდა ბურთი. ახლა მოურიე, არ შეხედო, ისე ერთი ცალი აიღე. დღეს დიდი დღეა. ნამდვილად. აბა. ოთარი. ოთარ გილოცავ. კარგი, ეს გადავდოთ იქით. ეს უკვე იყო, ხო მე მგონი? არა, ეს არ იყო, ეს იყო ამასავე. ოთარ, თქვენ მეგრელებს ფულის მეტი რა გაქვთ, მაგრამ აი ოთარ, ეს იმდენად ბევრი ფულია, აქ მოსასვლელად, წასასვლელად ერთი სამი თვე გეყოფა და იქნება აი აქ. და გისურვებ წარმატებას. ღმერთია, მოწამე. აი ეს კაცი მოვიდა. მუშაობა დაიწყო. წარმოიდგინე და ყველა მეუნება, რომ მაგარი ბიჭი, მაგარი ბიჭი, მაგარი ბიჭი. და დირექტორს ვეუბნები 5 წუთის უკან. კაცო, მაინც სენაკელი კაცია, ხო? უფრო შინაურულად გავიცნობდი მეთქი და იმდენად ჭკვიანია და იმდენად.